ვცდილობთ, რომ არ გამოვიყენოთ მაქსიმალურად ეს ეთიკურობის იმაში, ეს არის აუტისტი დავუშვათ, ხო? თუმცა ეს მარტო აუტისტს არ ეხება, ეს არის ძალიან ეს ცუდი ტერმინი ეპილეპტიკი, დიაბეტიკი, რაც რატო არ ვიყენებთ ამას, იმიტომ რომ თითქოს ეს ერთი ტერმინი მთლიანად ყლაპავს ადამიანს და რჩება მარტო ეს, რომ ის არის აუტისტი. და როდესაც ვსაუბრობ, რომ აუტიზმის სპექტრის მქონე, ანუ რა ვიცი, ეს არის ადამიანი, რომელიც ცისფერი თვალების მქონე არის, ბევრი ინტერესების მქონე არის, ბევრი რაღაცა საინტერესო იმის მატარებელი არის, ხო, დავუშვათ მახასიათებლების და ასევე არის აუტიზმის სპექტრის მქონე. ამიტომ ამ შემთხვევაში აღარ ვიყენებთ აუტისტს იმისთვის, რომ არ გადაყლაპოს ადამიანი, რა და ვცდილობთ დავინახოთ აუტიზმის სპექტრი როგორც ერთ-ერთი მისი შემადგენელი კომპონენტი და არა რაღაცა ისეთი წამყვანი მთავარი ნიშანი.